Ratkomanda Gwersveravulit, on the Davids, or sorry, Tauda Samistros, Magalchinos Nebis, Dagavis, Saket, Hitromotan Dagashirabit, Kartulus Nebis, Liderebis Mridan Sikna, Gagatabul Ganshadeva, maybe the accent the Gavaka to Tina Hidashelis Ganshadeva, and Ganas had a situation of Quatrum, Tractorebis, Sakmis, Gauss at Armuteba, Saket Dasruleba, Gawaseno, Chesazugadubas, Ramukta Tractorebis Sakmis, Analoguri Ramukta, Ikats, Tenderigan. Გამოცხადებული ტენდერში მონაწილე კომპანიის სასარგებლოდ გამოიკვეთა კონკრეტული თანამდებობის პირთა ბრალეული ქმედება, რაც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის სამოხელეო თავით გათვალისწინებული კონკრეტული მუხლებით, რამდენიმე მუხლზე იყო იქ საუბარი და საბოლოო ჯამში როგორც პროკურატურამ განაცხადა, უშუალოდ განსაჯილთა განცხადების საფუძველზე მათ გამოითხოვეს საქმე სასამართლოდან და საბოლოოდ განრიდებით დაასრულეს. განრიდება შეიძლება ბევრისთვის არ არის ცნობილი რა არის. განრიდება არაფრის დიდებით არ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ნიშნავს სისხლის სამართლის პასუხისგებლობისგან გათავისუფლებას. არა, ეს არის პირიქით. საპროცესო შეთანხმების მსგავსი მოქმედება, რაც გულისხმობს იმას, რომ წარდგენილ ბრალდებაში ან მის ნაწილში მსჯავრდება განსაჯილი პირი ცნობს თავს დამნაშავედ და იღებს გარკვეულ სამოქალაქო ვალდებულებას. Ანუ სწორედ ეს მოხდა ტრაქტორების საქმეზე, როდესაც თანამდებობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე 322 მუხლის პირველი ნაწილი დადგა საბოლოო ჯამში განაჩენი, ანუ მოხდა განრიდება აი ამ მუხლით, მაგრამ ეს ადამიანები ცნობილი იქნენ დამნაშავედ. Შესაბამისად, განსხვავებით დღეს თავდაცვის სამინისტროში განვითარებული მოვლენებისგან, მაშინდელმა მინისტრმა ბატონმა დავით კირვალიძემ აიღო სისხლის სამართალ წარმოების დასაწყისშივე პასუხისგებლობა და გადადგა. ეს იყო სავსებით ნორმალური მოქმედება. შეიძლება ამას ბატონი პრემიერი უწოდებს, რომ ეს იყო კულტურული ქმედება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს იყო აბსოლუტურად ნორმალური მოქმედება, რომელიც ბატონი ირაკლი ალასანიას შემთხვევაშიც უნდა განხორციელებულიყო. Და არ უნდა მომხდარიყო, ესე იგი, იმიტაცია შიდა უცხებრივი დაპირისპირებისა მთავრობის გუნდ შორისა და თავდაცვის მინისტრ შორის. Მითუმეტეს, როდესაც სხვადასხვა მინისტრების მხრიდან, მაგალითად ფანჯიკიძის მხრიდან, მაიამ ფანჯიკიძის მხრიდან გაკეთდა განცხადება, რომ იგი მთლიანად დარწმუნებულია ბატონ ირაკლის პოზიციაში. თავად ბატონ ირაკლი აცხადებდა, რომ იგი მთლიანად დარწმუნებულია თავისი თანამშრომლების უდანაშაულობაში, მე არ ვიცი, რა აძლევს მას ამ განცხადების გაკეთების უფლებას, როდესაც რამდენიმე პირი არის მიცემული პასუხისგებაში, სასწორზე დგება ორი პირის, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა. ერთის მხრივ მთავარი პროკურორის, რომელიც თავით აგებს პასუხს, მსგავს ქმედების შემთხვევაში, თუ კი არ მოხდება ბრალის დადასტურება და საბოლოო ჯამში სასამართლოს მიერ გამართლდებიან ეს პირები, და ეს არის სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული ის მუხლი, რომელიც გულისხმობს განზრახ დაპატიმრებას, განზრახ დაკავებას და განზრახ პასუხისგებაში მიცემას პირისა, თუმცა პირთა წრისა, და ამ შემთხვევაში ბატონი ბადაშვილი, რა თქმა უნდა, რისკავს. მაგრამ მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს არ არის ბატონი ბადაშვილის ერთპიროვნული გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, მინიმუმ პრემიერ-მინისტრი თავის დროზე საქმის კურსში იქნებოდა და რაც ყველაზე მთავარია. აი ხა უკავშირდებით მეორე თემას, რომელიც გუშინ მედიით იქნა გაჟღერებული და რაზეც ჩემი აღშფოთება არ მინდა ასე თქვა დავმალო და გამოვხატო ბოლომდე. საკითხი ეხება ეგრეთ წოდებული ODR-ის ინსტიტუტის გამოაშკარავებას არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან. ეს არიან ის არასამთავრობო ორგანიზაციები, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომლებიც დაფინანსებას ღებულობენ უცხო ქვეყნის გადასახადის გადამხდელთა ჯიბიდან. ესენი არიან ასე თქვა არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ღიად აცხადებენ, რომ ქვეყანას და ქვეყნის უშიშროების სამსახურიდან ღრმადაშიფრის ოფიცრები, რომლებიც არიან ჩანერგილი ამა თუ იმ სახელმწიფო უწყებებში, საჯარო სამსახურის კანონთან შესაბამისობაში, არაუფლებამოსილნი არიან იქაც და აქაც, ესე იგი, როგორც საჯარო მოხელეებმა მიიღონ ხელფასები, ხო? სინამდვილეში რა ხდება? სინამდვილეში ხდება საქართველოს უშიშროების სისტემის კონტრდაზვერვის სამსახურის მიერ კონკრეტული სახელმწიფო საიდუმლოების შესახებ კანონით გათვალისწინებული მოქმედების აღმასრულებელი პირის გაშიფრვა. ეს არის დანაშაული. აი გუშინდელი სიუჟეტი, რაც ტელე სივრცით განხორციელდა და რაც მედია საშუალებებით გახდა ცნობილი, ეს არის დანაშაული ჩვეულებრივი, იმიტომ რომ იხარჯება მნიშვნელოვანი სახელმწიფო რესურსი იმისთვის, რომ იქ სადაც სახელმწიფო საიდუმლოებასთან არის დაშვება ამა თუ იმ ორგანიზაციის ხელმძღვანელი პირების მხრიდან, მოხდეს ამ დაშვების კანონთან შესაბამისობის კონტროლი. ვინ უნდა აწარმოოს კონტროლი ამაზე? თუ არა იმ პირმა, რომელიც უფლებამოსილი არის კონტრდაზვერვის სამსახურიდან, ანუ შინაგან საქმეთა სამინისტროდან მივლინებული იქნეს თანახმად შინაგან საქმეთა სამინისტროს დებულებისა. ეს არის მეოთხე თავის მეოცე მუხლით გათვალისწინებული მოქმედება.
ეს არ არის საბავშვო ბაღი, თუ საერთაშორისო გამჭვირვალობას გონია რომ, ესე იგი, მნიშვნელოვანი რამ აღმოაჩინა, მე არა ვარ ადვოკატი ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროზე, მაგრამ როგორც პოლიტიკოსი, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, ვარ აღშფოთებული იმის გამო, რომ გუშინ დაანონსდა მორიგის სამეულის გამოამზეურება სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში მომუშავე პირებისა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის სახელმწიფო საიდუმლოების ხელყოფა არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც ისინი არიან უცხო ქვეყნის აგენტები, ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით, იმიტომ რომ ღებულობენ დაფინანსებას უცხო ქვეყნის გადასახადის გადამხდელთა ჯიბიდან და შესაბამისად ემსახურებიან უცხო ქვეყანას ჩვენი ქვეყნის სტაბილურობისა და უსაფრთხოების წინააღმდეგ. ეს არის ფაქტი და მე მოვითხო ბატონი მინისტრისგან, ჭიკაიძისგან, რომ აბსოლუტურად ადეკვატური შეფასება მიცეს აი ამ მოქმედებას. ახლა რაც შეეხება კავშირს ODR-ისა თავდაცვის სამინისტროში განხორციელებულ მოვლენებს. გამომდინარე იქიდან, რომ ბოჭკოვანი კაბელების შესყიდვის და შესაბამისი ოპერაციების განხორციელება იყო გრიპით საიდუმლო, რომელსაც უშუალოდ მინისტრი ადებდა, რა თქმა უნდა, ან მინისტრის მოადგილე, ორი პირი იქნა, იყო უფლებამოსილი. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ უწყებაში მომუშავე კონტრდაზვერვისა და სახელმწიფო უშიშროების ინტერესების საკითხებზე მომუშავე პირი უშუალოდ იქნებოდა ჩართული ამ ინფორმაციის მოწოდებაში. თავარ პროკურორს და თავარ პროკურატურას არ დაესიზმრებოდა, რა თქმა უნდა, რა ხდებოდა ტენდერებთან დაკავშირებით. ნებისმიერი სატენდერო პირობა, როცა არის საკითხი გრიფით საიდუმლო, მასე წვდომა აქვს მაგალითად პარლამენტის ნდობის ჯგუფს. იცი თქვენ ამის შესახებ, ხომ? და შესაბამისად არავინ არ არის უფლებამოსილი ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია იქონიოს. ასევე თავდაცვის სამინისტროში თუ კი არსებობდა ეგრეთ წოდებული ODR-ი, რაღა იქ ამ ODR-ებს ესე გაიხსნა საუბარი, სწორედ ის იქნებოდა უფლებამოსილი პირი, ემუშავა და თავისი ასე ვთქვათ ინსტრუქციის ფარგლებში ემუშავა და მიიღო ის ინფორმაცია და შემდგომში მიეწოდებინა ვისთვისაც ჯერ არს, ანუ საიდანაც შემდგომში მოხდა ამ საქმის დაქვემდებარება საგამოძიებო ორგანოებისთვის. რაც შეეხება საკითხს, ვინმე უნდა დალოდებოდა თუ არ უნდა დალოდებოდა მინისტრს, ხალხო, აქ არის უმნიშვნელოვანეს დანაშაულზე საუბარი. საუბარი, რომელიც მარტო ეკონომიკური ხასიათის დანაშაულთან არ არის კავშირში. ეს არის სახელმწიფო საბოტაჟთან პირდაპირ კავშირში. ვინ ვის უნდა დალოდებოდა, ან რატო უნდა დალოდებოდა და ამაზე რატოა დღეს საუბარი? მათ შორის იუსტიციის მინისტრის მხრიდან, რომელიც ყველანაირი სამართლებრივი კონტექსტიდან ამოვარდნილი ლექსიკით გვემეტყველება აქ. და გვეუბნება, რომ თურმე დაუწერელი კანონები არსებობს, რომ ძალოვანების მხრიდან უნდა ხდებოდეს მინისტრის პატივისცემა. მე ქალბატონ თია წულუკიან შევახსენებდი, რომ სანამ მინისტრის მიმართ პატივისცემის საკითხებზე გაამახვილებდა ყურადღებას, იმ უპატივცემულობაზე ესაუბრა, რაც მისი და მისი გუნდის მხრიდან საზოგადოების მისამართით კეთდება მთელი ორი წლის განმავლობაში, როდესაც ხარვეზების დამდგენი სახელმწიფო კომისიის მუშაობას დღემდე არ დაადგა საშველი. დღემდე თვალებში ნაცარს აყრიან საზოგადოებას და ხალხის მიმართ უპატივცემულობა არ არის რატომღაც პოლიტიკური მეტყველების ასე თქვათ საგანი და გახდა საგანი ირაკლი ალასანიას დაცვისა. ისევე როგორც მისი ოჯახის წევრი, საგარეო მინისტრი აკეთებს ისეთ განცხადებას, რომელიც არ შეეფერება პოლიტიკოსს. თქვათ და არის დანაშაული ჩადენილი. ამ შემთხვევაში უკან მიგვაქვს ეს სიტყვები? მით უმეტეს, როდესაც 4.100.000 ლარს ედავება სახელმწიფო კონკრეტულ ჩინოვნიკებს. რატომ უნდა ხდებოდეს პოლიტიკური სპეკულაციის საგანი? ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია. ვერ დაიჭერს ბრალი თავს, რაც ასევე შესაძლებელია რომ მოხდეს, მაშინ თავით პასუხს აგებს მთავარი პროკურორი, ყველა ის ზედამხედველი პროკურორი და გამომძიებელი, რომელსაც ეს კონკრეტული საქმე მიყავს. აი ამით დამთავრდება ყველაფერი და მასთან ერთად პოლიტიკურ პასუხისგებლობას აიღებს ვინ? თქვენ იცით რომ მას შემდეგ რაც პროკურატურა ისევ გამოეყო აღმასრულებელ ხელისუფლებას, მასზე ერთადერთი პოლიტიკური პასუხისგებლობის პირი, პასუხისგებლობის მატარებელი პირი არის იუსტიციის მინისტრი. აბა სხვა ვინ უნდა აღოს პოლიტიკურად პასუხი იმაზე, რომ ბადაშვილი ამეტებს თქვა თავის უფლებამოსილებას, არა ჯერონად, ესე იგი, წარმართავს საგამოძიებო პროცესს და რეალურად პოლიტიკური მიზნებიდან თუ სხვა მიზნებიდან გამომდინარე ახდენს ამ პირების დაკავებას. თუმცა მოვლენებს მოდი წინ ნუ გავუსწრებთ. ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება ყველას მიმართ, რომ პოლიტიკური სპეკულაციის საგანი ნამდვილად არ არის ეს. ჩვენი გულისყური მიპყრობილია სწორედ იქითკენ, თუ რა მოხდება და როგორ წარიმართება ეს პროცესი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვან ბრალდებასთან გვაქვს, როგორც მოგახსენეთ, სახელმწიფოებრივი უშიშროების თვალსაზრისით საუბარი და შესაბამისად დავალოდოთ მოვლენების განვითარებას. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც და თუ შეკითხვები იქნება შემდგომში გიპასუხებთ ამაზე. კი ბატონო, დავასრულებ, თუ გნებათ, გნებათ, ეხლა მკითხეთ. არა, ეხლა მინდა საკრებულოს თემაზე გადავიდე. დამშვით. კი ბატონო. განხორციელებით მიმდინარეობს გამოძიება და ეშულიათ ხადებს. მან ხელს არ ვაწერაო. დასუნდა ნიშნავდეს. როგორ თავიდან დამშვით? თან
წარმოაჩინა. ვინ? ბატიაშვილმა. ბატიაშვილმა. დაკითხვის ოფსგულის ხო? მოგახსენეთ, პროცედურა სისხლის სამართლის პროცესით არის ძალიან მარტივად გაწერილი ამ შემთხვევაში, როდესაც პირის დაკითხვა ხდება, მაგალითად ბრალდებული სახით, პირი არის პასუხისგებაში მიცემული, ხო? და დაიკითხა პირი და არ აწერს ხელს. არ ცნობს თავს დამნაშავედ, საერთოდ არ უნდა არანაირი ხელისმოწერის გაკეთება. ამ შემთხვევაში დგება ოქმი, ზემდგომი პროკურორის ჩარევით და მიზეზი განიმარტება შესაბამისი ცნობით. მის მარტივი თემა. აქ არავით არის, ასე ვთქვათ, საგანგაშო არაფერი არ არის იმაში, თუ კი პირი არ აწერს ხელს, ასე ვთქვათ, კონკრეტული დაკითხვის ოქმს. კი ბატონო, ეს არის მიზეზი, ეს მისი უფლება. ეს არის მისი უფლება, პროცესით მონიჭებული უფლება და ამასთან დაკავშირებით, როგორც მოგახსენეთ, როდესაც პირი უარს აცხადებს, ხელი მოაწეროს ოქმს, დგება დამატებითი ოქმი პროკურორის მონაწილეობით და განიმარტება მიზეზები. ხოლო ეს მიზეზები შემდგომში უკვე სამართალწარმოების პროცესში, სამსჯავრო გამოძიებისას სასამართლოში მიღებული იქნება მხედველობაში, როგორც მტკიცებულება. როგორც შეფასდება, როგორც მტკიცებულება. ანუ მოსამართლე ამას სხვა მტკიცებულებებთან ერთად შეაფასებს, თუ რა იყო მიზეზი ამის ხელისუფლების არმოწერისა, რისი თქმა უნდა და ამით თქვა დასაკითხ პირს და შესაძლებელია თუ არა დაერთოს ეს შემდგომში მტკიცებულებად საქმეს იგივე ამ პირის სასარგებლოდ. ეს შეფასების საგანია, შეფასების კატეგორია. თუმცა ის რომ ხელი არ მოაწერა უკვე ხო, კი, რა თქმა უნდა, მტკიცებულებად გამოიყენებ, დანაშაული იქნებოდა. დანაშაული იცით რა იქნებოდა და გადაცდომა იქნებოდა ამ პირს რომ ხელი არ მოეწერა და ამაზე პროკურატურას რეაგირება რო არ ქონოდა და დამატებითი ოქმით არ მოეხდინა შეფასება მისი ხელმოწერის არ დასმის ასე ვთქვათ მიზეზებისა. რამის სხვა შეკითხვა თუ არა საკრებულოს თემაზე მიდა გადავიდე რა. აი აჟიოტაჟი ატყდა გუშინ ქაკუცა ჩოლოყაშვილის სახელობის ქუჩისთვის სახელის გადარქმევასთან დაკავშირებით. კაკუცა არის ყველასთვის სათაყვანებელი, ეროვნული გმირი და ბუნებრივია, ნაციონალური მოძრაობის მხრიდან განსაკუთრებით არ დააყოვნა რეაქციამ, რომ სპეკულაციის საგნად არ ექცეათ ეს საკითხი. არადა ანატომიას თვითონ არავინ არ ჩაწვდა, რა მოხდა, როგორ მოხდა, როგორ დაიგეგმა საერთოდ ეს ყველაფერი, რამდენად ლეგიტიმური იყო თქვა ამ საკითხზე მსჯელობა ხო საკრებულოში. 2014 წლის ზაფხულში შეიქმნა ეგრეთ წოდებული სახელდებისა და სიმბოლიკის კომისია. თბილისის საკრებულოში, ეს ვიცით, ხო? ისიც ვიცით, რომ ეს კომისია მთლიანად ქართული ოცნების გუნდით არის დაკომპლექტებული და მას სათავეში უდგას ქართული ოცნების თავისუფალი დემოკრატების ფლანგიდან. ქალბატონი ლია ჯახველაძე არის ირაკლი ფავლენიშვილი, მე გვარებს რატომ გითვლით, მე გეტყვით. ირაკლი ფავლენიშვილი ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, ჯაბა სამუში ასევე უშუალოდ ქართული ოცნების პარტიიდან, თარაზე შურღაია ქართული ოცნების პარტიიდან. გივი გოგლიძე ეროვნული ფორუმიდან და გიორგი ტყემალაძე მრეწველებიდან. ყველა ეს გახლავთ ერთი კონგლომერატის წარმომადგენელი ქართული ოცნებისა. ეხლა რაც შეეხება თვითონ რეგლამენტს, რომელიც გათვალისწინებულია თბილისის საკრებულოში. მსგავსი ტიპის საკითხები ჯერ განიხილება კომიტეტს. კომიტეტიდან გამოდის ბიუროზე და ბიუროს წევრები ვინ არიან? ფრაქციის ხელმძღვანელები, კომისიის თავმჯდომარეები და დამოუკიდებელი დეპუტატები. ესე იგი, სავარაუდოდ, დამოუკიდებელი დეპუტატებიდან ის დეპუტატები თუ ის დეპუტატი, რომელიც დღეს განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, ხმას იმაღლებს ამ პროცესთან დაკავშირებით, გამომდინარე იქიდან, რომ გახლავთ ბიუროს წევრი, მისთვის აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გაცილებით ადრე უნდა ყოფილიყო ცნობილი. და ის ფაქტი, რომ ვთქვათ, ქაკუცას სახელობის ქუჩას უნდა გადარქმეოდა სახელი, თუ კი ეს გახდებოდა მისთვის მსჯელობის საგანი, მას ამის შესახებ თავის დროზე უნდა ემსჯელა. ხო ლოგიკურია რა? ყველაფერი კი მოხდა მას შემდეგ, რაც მოხდა კენჭისყრა და 31-მა დეპუტატმა თუ არ ვწდები, ხარი დაუჭირა ქუჩის გადარქმევას შემდეგ მიზესთა გამო. პირველი, გახლავთ ის, რომ ქაკუცა ჩოლოყაშვილის სახელობის ორი ქუჩა არსებობს თბილისში, ხო? ერთი გამზირი იყო, მეორე ქუჩა ილია უნთან. მეორე, ის ფაქტი, რომ ქაკუცა ჩოლოყაშვილის ქუჩის ასე ვთქვათ, ქაკუცა ჩოლოყაშვილის სახელობის ქუჩას რომ გადაერქვა ბერი გაბრიელის პროს გამზირი რომ დაერქვა, ეს იყო მრავალ ათასიანი ასე ვთქვათ ხელმოწერით შემოსული პეტიციის შედეგი. ანუ ისაც კომისიაში ირკვეოდა, ხო? ამ შემთხვევაში გათვალისწინებული იქნა მოსახლეობის აზრი. და რაც ყველაზე მთავარია გახლავთ ის, რომ ქაკუცა ჩოლოყაშვილის სახელი უნდა დაერქვას ერთ-ერთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან მაგისტრალს, რომელიც აერთიანებს ვაკეს საბურთალოსთან. გარდა ამისა, იგეგმება მისი სახელობის სკვერის, ასე ვთქვათ, შექმნა და იგეგმება მისთვის მონუმენტის
დამზადება და შესაბამის ტენდერის შედეგად მისი დამონტაჟება. ანუ ლაპარაკი იმაზე, რომ აი ქაკუცას სახელს შეურაცხყოფენ, ეს არის პოლიტიკური სპეკულაციის საგანი, მე ამის თქმა მინდა. სხვა საკითხია, რომ ბატონი ნარმანია, რომელიც თავის დროზე პირდებოდა, რომ მაღალი ლეგიტიმაციის კომისია შეიქმნებოდა თბილისის მერიაში, რომ მოხდებოდა აი ამ კომისიის მიერ მსგავსი საკითხების განსაზღვრა და გადაწყვეტა, დღემდე არ ხდება. და იმის ბრალია სწორედ, რომ უშუალოდ საკრებულოს ერთ-ერთი კომისიის მიერ მომზადებული პროექტი გახდა პოლიტიკური სპეკულაციების საგანი. აი მარტივი თემა, აბსოლუტურად თითიდან გამოწოვილი და შემდგომში ასე თქვა რეზონანსია მიცემული მედია საშუალებებით, რომლებმაც კიდევ ერთხელ დაგვარწმუნეს გუშინდელი სიუჟეტის შემდგომ, რომ ის ნამდვილად არის მეოთხე ხელისუფლება.